საპენსიორო ფერმის მოდელი უკვე ცნობილია დაგროვითი სისტემა სავარაუდოდ 2017 წლიდან ამოქმედდება. პროექტს ეკონომიკის სამინისტრო განახორციელებს და მასში ჩართული იქნებიან საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებიც. რეფორმის ფარგლებში მოქალაქე სურვილის შემთხვევაში საპენსიო ფონდში ხელფასის 2%-ს გადარიცხავს. 2-2%-ს კი სახელმწიფო და დამსაქმებელი. ქრისტინე ასლამაზაშვილი და დავით ბადაგაძე არკვევდნენ თუ რას გულისხმობს კონკრეტულად პროექტი და რას ფიქრობს მოსახლეობა. მე ვისაც ჯერავს. ჯერავს მეც. არ ვიცი. არც მომისმენია მაგის შესახებ, მაგის ახლის შესახებ და არ მიფიქრია. ალბათ კარგი იქნება. მოქალაქეების ნაწილ საპენსიო რეფორმის შესახებ ან ჯერ არაფერის მენია ან არ შეერა. მთავრობა კი ირწმუნება, რომ რეფორმა არსებული საპენსიო სისტემის ჩარჩოებში მოქცევას შეძლებს. პროექტის მიხედვით პენსიონერების საბაზისო უზრუნველყოფა ინფლაციის გათვალისწინებით მოხდება. დაგროვებითი პენსიის სისტემის შექმნაზე საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ხდომაზე ისაუბრა. მისი განმარტებით ეს იქნება სისტემა, რომელიც დამსაქმებელსა და დასაქმებულ შორის შეთანხმდება და ბიუჯეტის თანადაფინანსებით განხორციელდება. ეს სისტემა, დაგროვებითი სისტემა გულისხმობს თანადაფინანსების სისტემას. ეს არის დასაქმებულის, დამსაქმებლის და სახელმწიფო ბიუჯეტის მხრიდან თანადაფინანსებული დაგროვებითი სისტემა, რომელიც უზრუნველყოფს უკვე მომავალი პენსიონერებისათვის იმ სოციალურ დონეს უზრუნველყოფის, რომელიც გაცილებით სხვა ხარისხის ციბერეს უზრუნველყოფს მომავალი პენსიონერებისათვის. დაგროვებითი პენსიის ახალი სისტემის პროექტს ეკონომიკის სამინისტრო განახორციელებს და მასში სხვადასხვა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებიც აქტიურად იქნებიან ჩართულები. რეფორმის ფარგლებში მოქალაქე საპენსიო ფონდში ხელფასის 2%-ს გადარიცხავს, 2-2%-ს კი დამსაქმებელ და სახელმწიფო დაუმატებს. საერთო ჯამში მთლიანი შენატანი 6% იქნება. თანხა არ დაიბეგრება, თუმცა შემდეგ ამ თანხის ინვესტირება ეკონომიკაში მოხდება. მოქალაქე დაგროვებულ ფულს გამოიყენებს მაშინ, როდესაც საპენსიო ასაკს მიაღწევს. წესპირის გარდაცვალების შემთხვევაში კი თანხას 100%-ით მემკვიდრე მიიღებს. სამსახურდა შინდო იყოს კი ყველანაირად კარგი არის, განაცუდია. ის დაზილმას მე მოგწმენ, მაგრამ არანაირად არ აგო, ჩვენ არაფერ დაბასაიდა უნდა დავუმატოთ ისა. მე რა ვიცი, რა უნდა დავუმატოთ. როცა წლოვანი გახდები და პენსია გექნება, მაღალი პენსია დაგენიშნება. მაგრამ გამოსულებია რა, რომ რაღაცა პურის ფული ვიშოვოთ, ხო? ვერ შულობ თამაშ შულო და აქედან გამომდინარე ვერც იმ 2%-ს ვერ შევინახავთ. უკეთესი იქნებოდა, კი. მაგრამ ჯერჯერობით ვერაფერ ვერ ხედავ მე საერთოდ. ამ ეტაპზე რეფორმაზე მუშაობა გრძელდება. კანონპროექტი პარლამენტს დასამტკიცებლად სავარაუდოდ წლის ბოლოს გადაეგზავნება.